საქართველოს პრეზიდენტმა ჭიათურის რაიონის სოფელ ხრეიჩი ახალი მთავრობა სრული შემადგენლობით ჩაიყვანა. სააკაშვილი ადგილობრივ მოსახლეობას მიმდინარე საკითხებზე ესაუბრა და პრობლემების მოგვარებას დაპირდა. პრეზიდენტის გამოსვლას ხრეითელების ნაწილი დაესწრო, მეორე ნაწილი გზის მოპირდაპირე მხარეს იდგა და პროტესტს გამოთქვავდა იმის გამო, რომ შეხვედრას არ დაასწრეს. მოგვიანებით სააკაშვილი მათთან თავად მივიდა. დღესვე პრეზიდენტმა ხრეიჩის სკოლის ავარიული შენობა დაათვალიერა და მინისტრებს სკოლის მდგომარეობის გამო უსაყვადროა ის განსაკუთრებით უკმაყოფილო დარჩა სკოლის ერთ-ერთ მერხში რუსეთში დამზადებული რვეულის აღმოჩენის გამო. არც მარტების რევოლუცია. დაკურულა ეგ მაგიდა, როგორც იყო საბჭოთა კანტონის მაგიდა. ისეთივე კანტონის მაგიდით. ზის ხალხი. და აგერ რუსეთში გამოშვებული გვეულებით მარაგდები ჩვენი სკოლა, მაგარია ხო? რუსული წარწერები. ამას პატრონი ყავს საქართველოსა. დღეს არის, მინდა გითხრათ, საქართველოს მთავრობის ახალი შემადგენლობის პირველი სამუშაო დღე. და ამიტომ, რომ უბრალოდ კაბინეტებში არ შეხვედროდნენ ამ დღეს, დილიდან გამოვყარეთ აქეთ, მე დავანომ, ყველა ახალი შემადგენლობა, ახალი სახეებიც არის, რამდენიმე ახალი დანიშნები, იმისათვის, რომ უბრალოდ ანგარიშები კი არ ენახათ. ციფრები ან თუნდაც საერთაშორისო ორგანიზაციის საში ჩვენ რო ავყავართ ისეთ შეფასებები. ენახათ რეალობა, მათ შორის არსებული წარე რეალობა, რომელიც არის საქართველოს ბევრ ადგილზე ჯერ კიდევ. გავაკეთოთ ისეთი რამე, რომელიც იქნება ხელშესახები პირდაპირ შევა თითოეული ქართველი ოჯახში. და ჩვენ გვაქვს სამი პრიორიტეტი, რა თქმა უნდა. ეს არის უმუშევრობის წინააღმდეგ ბრძოლა. ეს არის ხელმისაწვდომი ჯანდაცვა ყველასათვის და ეს არის სოფლის მეურნეობის განვითარება. ჩვენ ვითხოვთ გდა, უპირველეს ყოვლისა გდა არ გივარგა და მე ყურნალობის ამბავი გვაინტერესებს კიდე ძალიან.